ეროვნული კინოცენტრის ახალი პროექტი კინოსკოლაში კვირაში ერთხელ ქართული და მსოფლიო კინემატოგრაფის კლასიკური ნიმუშების ჩვენება სხვადასხვა სკოლებში გაიმართება. პროექტი 17 მარტიდან სამი თვის განმავლობაში საქართველოს ხუთი რეგიონის სკოლებში განხორციელდება. პროექტს 20 კინოპროფესიონალი გაუძღვება, პროექტი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. როგორც იცით, ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი კულტურის სამინისტროში არის ხელი შევუწყოთ კულტურის გამოცაცხლებას რეგიონებში. თბილისი ასე თუ ისე სისხლსავსე ცხოვრებით ცხოვრობს, მაგრამ ჩვენ კიდე გვაქვს თბილისთან დაკავშირებით ბევრი რამ ჩანაფიქრი და ამათ ცალკე გავაჟღერებთ, მაგრამ რეგიონებს განსაკუთრებულად უჭირთ და კინოსკოლაში ეგ არის ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი, რომელსაც ჩვენ ხელი შევაშველეთ. პროექტი ძალიან პოპულარული და წარმატებულია, ძალიან მაღალი იყო ჩართულობა რეგიონებიდან. ბავშვებს აინტერესებთ განსაკუთრებით იქედან გამომდინარე, რომ არის გარკვეული დეფიციტი ამ კუთხით რეგიონებში. ეს არ არის უბრალოდ სახალისო თემა, ეს არის იმისთვის, რომ მოსწავლეებს განუვითარდეთ კიდევ ის უნარები, რომელიც მათ დაჭირდებათ გადაწყვეტილებების მიღებაში და ასე შემდეგ.